ხუინო არ არის გამოგონება, როგორც ჩანს. ესე იგი, ჩვენ დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში. მიმდინარეობს კონკურსი საუკეთესო ქართულ პანდემიურ გამოგონებათა გამოსავლენად. საპრიზო ფონდი არის 20,000 ლარი. Am concurs, ar martos, cartului gamogone bebis muzeumi, gairos gamitarebis programis mharda cerida, Cecil Verdadze costumrat, cerki de eucsi drega, optimistus rom mimartot cartului gamogone bebis muzeum, stukit flitrom, tquem plopt pandemiur gamogone bebis. Da, e ca vi kept criterium eps, rasundag, ma opilor de tramizan sem sahureba es concurs, da, ra gamogone bebis, e musul, am momentistus, matloba, moza. Matloba, moza, istus, am șase. Ლობისტვის რომ ეს კონკურსი გავაცნოთ თქვენს მაყურებლებს. პირველ რიგში გეტყვით რომ გაეროს განვითარების პროგრამაში ფუნქციონირებს სწრაფი განვითარების ლაბორატორია, რომლის ერთ-ერთი ფუნქციაც არის ეგრეთ წოდებული სახალხო გამოგონებების იდენტიფიცირება, რაც ნიშნავს იმას, რომ მოვიძიოთ ინფორმაცია როგორ აგვარებს მათ წინაშე მდგარ პრობლემებს ადგილობრივი მოსახლეობა თავიანთი ძალებით. საქართველოს საკმაოდ მდიდარია სხვადასხვა გამოგონებებით და შესაძლოა ანუ ვიდეოს მაყურებელი, ვინაც ეს ვიდეო იხილა, ახლა რაღაცა სიახლეები დაინახეს, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება იცოდნენ, არ ახსოვდათ ან ასე შემდეგ. Კონკრეტულად ამ კონკურსის ფარგლებში ვეძებთ გამოგონებებს, რომლებიც დაკავშირებულია პანდემიასთან და პანდემიის შედეგად დამდგარი პრობლემების მოგვარებასთან. ეს შეიძლება იყოს როგორც მატერიალური სახით, ისე არამატერიალური სახით. Ანუ სულ ახალი გამოგონება უნდა იყოს ერთი წლის დაძველების, ანუ კი ბატონო, პანდემიურ პერიოდში შექმნილი გამოგონება. თუმცა ეს გამოგონება არ არის აუცილებელი, რომ იყოს რაღაცა ნივთის სახით. ეს შეიძლება იყოს მუშაობის ან ის რაღაცა ახლებური მიდგომა, რაც ხშირად ვრცელდება, ვთქვა, თუნდაც სოციალურ ქსელში და ერთ-ერთი საინტერესო იყო მაგალითად შუახევში, როცა მასწავლებელი, ვთქვა, განსხვავებულად ანუ შესვენების პერიოდს იყენებდა განსხვავებულად და ვთქვა, გარეთ გარკვეული ტიპის აქტივობებს ატარებდა მოსწავლეებთან. ამიტომ მინდა ვთხოვო მოსახლეობას, რომ ნუ იფიქრებენ მაინდამაინც ისეთ გამოგონებაზე, რომელიც არის კონკრეტულად ვთქვა ფიზიკური ნივთი. Არამედ შეიძლება ეს იყოს პანდემიის დროს რაღაცა გარკვეულად ახლებური მიდგომა იმისთვის, რომ უფრო კომფორტულად იმუშაონ სახლიდან ან უფრო მარტივად ისწავლონ ონლაინ გაკვეთილების დროს. ეს შეიძლება იყოს როგორც მოსწავლეების მხარეს, ისე მასწავლებლების მხარეს. შეგვიძლია უკვე ვთქვათ რამდენიმე გამოგონების საინტერესო მიდგომის შესახებ, თუნდაც რომლებიც უკვე დარეგისტრირდნენ კონკურსში. ამჟამად მიღებული გვაქვს დაახლოებით 50-მდე განაცხადი უკვე. კონკურსი გამოცხადდა მაისის ბოლოს და კიდევ ერთხელ შევახ ახსენებ მაყურებლებს, რომ 13 ივნისამდე აქვთ მათ გამოგზავნის ვადა. ასე ვთქვათ, რომ პრიორიტეტად რომ არ წამოვწიო, არ დავასახელებდი მიღებული განაცხადებიდან კონკრეტულ აპლიკანტს, თუმცა არის იქ ვთქვათ განსხვავებული პირბადეების წარმოების მიმართულება. პირბადეები ფიქრეს ხოთ ეს შეიძლება. კი, არის ესეთი განაცხადი შემოსული. არის ასევე ვთქვათ ფიზიკური აქტივობების დასახალისებელი პროცესი და ფიზიკური აქტივობების ჩატარების ონლაინ მეთოდი და ვთქვა და ესეთი სხვადასხვა ტიპის მიდგომები, გამოგონებები, რაც გამოგვადგება როგორც ვთქვა პანდემიურ პერიოდში, სანამ ეს პროცესი დასრულდება, ასევე შესაძლოა ამან განაპირობოს გარკვეულწილად ჩვენი ცხოვრების წესის ცვლილება სამომავლოდ და დაინერგოს უფრო აქტიურად. დაინერგოს უფრო მეტად თუნდაც ონლაინ სწავლება, ონლაინ მუშაობა, სახლიდან მუშაობა, რაც ბევრისთვის შესაძლოა უფრო კომფორტული იყოს და აი ამ პროცესის გასამარტივებელი ბლად და იმისთვის რომ უფრო კომფორტული გახდეს ესე ვთქვათ მოქალაქეებისთვის გვინდა რომ დავაიდენტიფიცირდეთ ეს გამოგონებები. Რა ბედი ეწევა შემდეგ გამოვლენილ საუკეთესო მიგნებებს და მათ ავტორებს ცხადია. კი ბატონო, საპრიზო ფონდი გვაქვს 20,000 ლარის ოდენობით და გამარჯვებულებს პირველ რიგში გვაინტერესებს ანუ 20,000 ლარის მიღმა ჩვენთვის საინტერესო არის ის რომ ეს გამოგონება თუ კი არის ლოკალური, მაგალითად რომელიმე სოფელში ან რომელიმე კონკრეტ დასახლებაში მაქსიმალურად ვეცადოთ რომ თუ ის არის საკმაოდ გამოსადეგი ან ჭირდება ვთქვათ ოდნავ განვითარება და შესაძლოა სხვებმაც გამოიყენონ აქტიურად მაქსიმალურად შევუწყოთ ხელი გამომგონებელს და თვითონ ამ გამოგონებას რომ გავრცელდეს როგორც საქართველოში ისე გლობალურად დაპატენტებაში ეხმარებით თუ უნდა დათმოს ამ შემთხვევაში სახალხოთ ეს გამოგონება არა ანუ ამ გამოგონების მფლობელები თვითონ რჩებიან და მაქსიმალურად დავეხმარებით დაპატენტებაშიც ჟიურის წევრები არის
რომელიც ძალიან მრავალფეროვანი ამ კუთხით. Ხო, საინტერესო კრიტერიუმები. ხო, აი ობიექტურობა არის მაქსიმალურად შენარჩუნებული, იმიტომ რომ ჟურიში წარმოდგენილი იქნებიან საერთაშორისო ორგანიზაციის წარმომადგენლები, ასევე მეცნიერები და მარკეტოლოგები, რომ ვთქვათ, სხვადასხვა კუთხით შეფასდეს ეს გამოგონება. გამოგონებისთვის, აი კონკრეტულად რომ გითხრათ, რომ კრიტერიუმი არის, რომ იყოს ფიზიკური ან ვირტუალური, ესეთი არ არის, როგორც აღნიშნე, უნდა იყოს უკვე არსებული პროცესი ან ნივთი, რომელიც თუნდაც პროტოტიპის დონეზე და არა ვთქვათ საბოლოო მუშა წარმოების დონეზე, უბრალოდ ეფექტი შეფასებული შეიძლება არც იყოს ჯერ. კი ბატონო, შეიძლება არც იყოს, შეიძლება უბრალოდ ერთი კონკრეტული პირი იყენებდეს თავის შინა მეურნეობაში ან რაღაცა თავისი შვილისთვის სწავლის პროცესში ან ასე შემდეგ. გამოგონების ჯერ არ შეუქმნია პროტოტიპი და იდეის დონეზე, ვთქვათ, ნახაზი აქვს. ხო, აი ნახაზი შემთხვევაში გააჩნია იდეა როგორი არის. იქიდან გამომდინარე, რომ ვთქვათ, ნახაზი შემთხვევაში ნაკლებ სავარაუდოა, რომ გავსაჯოთ რამდენად მუშა იქნება იდეა. უფრო ნაკლებად შეიძლება ჰქონდეს შანსი, თუმცა თუ ეს იდეა არის მაგალითად ვირტუალურ საკითხთან დაკავშირებული, შესაძლოა ამ ტიპის იდეამაც მიიღოს გარკვეული ტიპის ინტერესი. ბედი უნდა სცადოს. ბედი უნდა სცადოს ყველა საავტორო უფლებებს არ ემუქრება. არა, საავტორო უფლებებს ამ შემთხვევაში არ ემუქრება არანაირი საფრთხე, მიუხედავად იმისა, რომ ეს არის რაღაც საჯარო კონკურსი, შემდეგ უკვე ინდივიდუალურად გამარჯვებულებთან ვიმუშავებთ ამ საკითხზე, რომ მაქსიმალურად იყოს დაცული მათი ინტერესი და ის, რომ ვთქვათ, გაგვიზიარებენ მათ გამოცდილებას და მათ გამოგონებას, არ ნიშნავს, რომ ეს გამოგონება გადაეცემა გაეროს განვითარების პროგრამას და შემდეგ ისინი, ვთქვათ, ამის მფლობელები აღარ არიან. ესე არ არის. გამოგონების უეჭველობა როგორ უნდა დამტკიცდეს? ესე იგი, ფიზიკური ნივთის შემთხვევაში, რა თქმა უნდა, შემდეგ უკვე ვთქვათ, თხოვთ გამომგონებლებს, რომ წარმოგვიდგინონ, გვაჩვენონ როგორ მუშაობს, ასევე აპლიკაციის, ძალიან მარტივი აპლიკაცია პირველ რიგში უნდა ითქვას, რომ აი ელემენტარული ინფორმაცია მოეთხოვება და ეს ინფორმაცია, ანუ აპლიკაცია ფორმა არის გამოგონება G-ზე, სადაც ასევე არის იმის შესაძლებლობა, რომ აიტვირთოს ფოტო ვიდეო მასალა. რაც ჩვენ მოგცემს იმის შესაძლებლობას, რომ დავინახოთ კონკრეტული გამოგონება, ის რაც ტექსტში არის მოცემული ნარატიული ნაწილი, ნამდვილად არსებობს, არ არსებობს, როგორ გამოიყურება, ან თვითონ ის პროცესი როგორ ჩანს, რომელსაც აღგვიწერენ სააპლიკაციო ფორმაში. მუზეუმის ფორმა იქნება თუ არა საბოლოო, სადაც დაიტებენ ეს ნივთები ბინას, თუ უბრალოდ აი ელექტრონული კატალოგი შეიქმნება, დამთვალიერებელს ექნება საშუალება, ანუ წლებთან ერთად უფრო მეტად შეემატება, გაიზრდება, ну რა არის გეგმაში? სამწუხაროდ პანდემიურ პერიოდიდან გამომდინარე, მაინც თავს ვარიდებთ ფიზიკურ გამოფენას ამ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში და ფიზიკურად მუზეუმის შექმნას, თუმცა ეს იქნება ვირტუალური მუზეუმი და ასეთი, ანუ Facebook და Instagram გვერდებიც არსებობს გამოგონება და ქართული გამოგონებების მუზეუმი, სადაც ეს გამოგონებები დაიდებს ბინას, ესე რომ ვთქვათ, ამ ეტაპზე იგეგმება რომ იყოს ელექტრონული ფორმით, თუმცა იმედი გვაქვს, რომ გრძელვადიან პერსპექტივაში შესაძლოა რაღაცა გარკვეული ტიპის სამუზეუმო ექსპონატებში გადაინაცვლოს. თუმცა აუცილებლად უნდა ითქვას, რომ როგორ წესი, ვთქვათ, მუზეუმზე როცა ვფიქრობთ, ხალხს გონია, რომ აუცილებლად ეს უნდა იყოს ძველი მოძველებული ნივთი, ან უკვე რაღაცა ანტიკვარი, ან ასე შემდეგ. ანუ არ არის ეს აუცილებელი. ტექნოლოგიური მუზეუმები საკმაოდ ის არის აქტუალური. ხაი, მითუმეტეს ეხლა როცა ვსაუბრობ პანდემიურზე, ესე ვთქვათ, ცინცხალი გამოგონებების შეგროვებას ვცდილობთ, რაც ვთქვათ, შეიძლება ჩვენს გამოვიყენოთ შემდეგ უკვე ყოველდღიურ ცხოვრებაში. საპრიზო ფონდს რომ დაუბრუნდეთ, ეს 20,000 ლარი გადანაწილდება გამარჯვებულებს შორის, თუ ეს არის ერთი გამარჯვებულის პრემია და ამ ფულით მან უნდა გამოგონება განავითაროს, თუ თავისუფალია მოხმარებაში? 20,000 ლარი განკუთვნილი, ანუ არის საპრიზო ფონდი, რომელიც შეიძლება გადაეცეს ერთს ან რამდენიმე გამარჯვებულს. გააჩნია რა ტიპის გამოგონებების შემოვა და როგორი იქნება ჟიურის გადაწყვეტილება. თვითონ ფონდს რაც შეეხება, ჩვენ ვიმუშავებთ ინდივიდუალურად უკვე გამომგონებლებთან იმისთვის, რომ მაქსიმალურად შევუწყოთ ხელი, რომ ეს თავისი გამოგონებები განავითარონ ასეთი საჭიროების შემთხვევაში, ან დავეხმაროთ მათთვის საჭირო პროცესების ნივთებს, შეიძლება ეს იყოს რაღაცა ელექტრონული მოწყობილობის სახით, რაც მას შეიძლება ესაჭიროებოდეს ამ გამოგონების
ჯგუფის განვითარებისთვის, ამიტომ ინდივიდუალურად იქნება ეს გადაწყვეტილება მიღებული. ჩვენ არ გვინდოდა თავი შეგვეზღუდა, ვთქვა და გვეთქვა, რომ აუცილებლად ერთი და აუცილებლად რაღაცა კონკრეტული ნივთის სახით იქნებოდა, ვთქვა ეს პრიზი ან ფულადი სახით, ამიტომ მაქსიმალურად ვიტოვებთ ლავირების შესაძლებლობას, რომ მოვერგოთ იმ გამომგონებელს და მის საჭიროებებს, რაც გამოვლინდება კონკურსის დროს. Ანუ შესაძლებელია მას წარმოება დაიწყოს, შესაძლებელია გამოგონების იმპლემენტაცია მოხდეს სხვადასხვა სისტემაში. Მოკლედ ადამიანი შეიძლება რომ რაღაცა მცირე ლოკალური მნიშვნელობიდან რაღაც ეროვნული ან შეიძლება გლობალური მნიშვნელობის გამოგონებით წარმოიდგეს ჩვენ, ხო? კი, აუცილებლად და ჩვენ ასევე საინტერესო რაც არის ლაბორატორიებთან მიმართებაში, გლობალურად არის 92 ლაბორატორია, რომელიც გაეროს განვითარების პროგრამის სხვადასხვა ოფისებში, სხვადასხვა ქვეყნებში ფუნქციონირებს. Და ზუსტად ეს გლობალური ქსელი ჩვენ გვაძლევს შესაძლებლობას, რომ აქაური ადგილობრივი გამოგონებები გავაცნოთ მსოფლიოს ძალიან მარტივად, ჩვენი შიდა საკომუნიკაციო არხების მეშვეობით და შესაძლებელია ძალიან მარტივად და რეალისტურად, რომ აქაურმა გამოგონებამ ყოველს ინტერესი რომელიმე სხვა ქვეყანაში და მოხდეს აი ამ გამოგონების ექსპორტი სხვა ქვეყანაშიც, იმისათვის, რომ მით უმეტეს, როცა თემატიკა არის პანდემიური, რაც გლობალურად ყველას გვაწუხებს, ძალიან მარტივად შეიძლება, რომ აი ესეთი გამოგონებაც კი აღმოვაჩინოთ, რომელიც გლობალურად გავიდეს ექსპორტზე საქართველოს სახელით. Თქვენი საყვარელი გამოგონება რა არის, ვინაიდან ამ კონკურსის ფარგლებში ვერ ვამბობთ, ზოგადად ქართული გამოგონებებიდან? Საკმაოდ ბევრია სხვათაშორის ისეთი გამოგონებები, როცა ვფიქრობ, რომ აი რა არის საინტერესო. ვინაიდან უკვე ვიდეოში ვიხილეთ გარკვეული ჩამონათვალი და თან აჭარის ტელევიზია, აუცილებლად უნდა იყოს აჭარული ხაჭაპური, რომელიც გლობალურად არის უნიკალური ფენომენი, აღიარებული. ასევე ჩვენი კუთხე ხა საკმაოდ მდიდარი არის სხვადასხვა გამოგონებებით, ესე ვთქვათ, ლაზური ნავები, მაჭახელას თოფი, სხვადასხვა ტიპის გამოგონებები, რომლებიც ასევე ვთქვათ გლობალურად ძალიან საინტერესო არის. კი, და ცვლიან ისტორიასაც, ხო? კი, ცვლიან ისტორიასაც. Აი, საინტერესო, შემიძლია პრინციპში რომ ჩამოთვალო ხა ეს ვიდეოსთან ერთად. პოლიფონია, ქვევრი, ოქროს საწმისი, ბაქტერიოფაგი, გახვრეტილი ათეთრიანი. ხო, ეს აუცილებელი კომპონენტი. ბალენსიაგას, ხო, ბოტასი, ნუ რაღაც სტილი ეტყო, ტრიპლეს, სვანური ქუდი, სვანური ჩაფხუტი ძალიან საინტერესოა ასევე. ჩაისაკრეფი მანქანა. ჩაისაკრეფი მანქანა, აჭარული ხაჭაპური, ჩაისაკრეფი მანქანა პრინციპი. ტარხუნის ლიმონათი რაც ძალიან მიყვარს, ცეცხლ გაუმტარი სამოსი, ო, ეს კარგია, ნაბადი. ხინკალი, რა თქმა უნდა. ხინკალმჭერი, ესეც საკმაოდ უცნაური რამეა. ძმრიანი წინდები, ფანტასტიკური, ჩურჩხელა. ძმრიანი წინდები, ანუ ხალხური მედიცინის ნაწილი, ხო? სვანური მარილი. ვახტანგური. ხო, რომ გიყანს ახალ თარი, უდასტვირი. მოდი, პარემ ჩამოთვლი, ხო? ღონე ქვეყნისა, ანუ ეს ვერ გავიგე რა არის, რაღაც დანადგარია, ხო? ქვევრი რაღაც, ხო, არ ვიცი კიდე, ქვევრი ხელჯოხი უსინათლოებისთვის ძალიან მაგარი რამეა. მე-4 გამოგონება, დავით კაკაბაძის 3D კამერა. ალექსანდრე ქართველიშვილის თვითფრინავები. ბრავო. ჰარვესტერ რესაიკლერი. ეს რაღაც ტექნოლოგიური ტრიპექსის სასუნთქი აპარატი. კნიკის ბეჭედი, მხიარული პირბადე, გუდის ყველი, ბორჯომი, რა თქმა უნდა, ნატრის ხე, აკვანი, ჩაჩო. ჩაჩო არის მანქანა, დიდი მაღალი გამავლობის მანქანა. პირველი ქართული კოსმოსური ობიექტი არის გამოგონებებს შორის, ბერიკაობა არის ასევე გამოგონებებს შორის, ლელობურთი არის ასევე გამოგონებებს შორის. 27 პრინციპში. ფანტასტიკური ნაკრებია რა. რთული ამოარჩი რომელიმე, როგორც საუკეთესო. ნატრისა პოლიფონია გამოგონება შეიძლება რომ ამ შემთხვევაში შემოვიტანოთ კონკურსის
Pandemia este unde a fost rebulirea de nedigne pe aruise. Irba de bigal. Irba de bisatris. Chiar bine, trotro pandemia mai multe. Trotro cu ar să bopsam formit. Anu ai ai să te efectul roba orisit cheid le barom. Stulis e să facă veli. Gasanu natru își face să zlu agans robaze mocmede. Vista agans robaze de gat mocmede. Vse productiv robaze. Chore robaze da să șem dek. Magram ai mzgalsi gamogone be bits cheid le barom. Zusta damit amarist cu atam video și sfada sfat tipis cam amogone bebi. Tav mocrili rom, cu atam damiani rom, îl sa cheid le bacondes ragat cam amogone ba magram, picrop des rom, ai hirs ca gzam. Mema, magram talian pirati, ai talian. E hamet, abze martlar met fobaros. Hai, moi picret, me mai înț, ghirceau ditrom, confidențialul rovai, să rog, fa, ta, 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 Okay. De ce pe seba ramdenat camus vladia este concretului procesului? Ei, zileba, i-o dați un nebulit, cu atât romeli me camagone, bai, dar mă duc în linii mușii, anuari sau bătoba misi. Rad că am de tot cu atât camagone baris, nu pirul rixi, criteriul mi, sau saha criteriul mi, rad saris romunda i-o pandemiuri, pirul rixi, amit ca i-ți hrile ba, ola, șemusuli, canat, hati, șem de cucu sau bari, kneba imezerum, cu atât romeli, uprodi de pe ce și zileba, ca vide, stau cu atât masivul robal romel შეიძლება უფრო კონდეს. Ასე ვთქვათ თუ რაღაცა ტექნოლოგიურ მიგნებაზია საუბარი ან რაღაცა ფიზიკურ ნიფტზე შეიძლება შეფასდეს რომ რამდენად შეიძლება კარგად მუშაობდეს ეს კონკრეტული ნიფტი. Რამდენად სასარგებლოა. Თუმცა ეს არ ნიშნავს იმას რომ თუ გამომგონებელს რაღაცა გარკვეული ტიპის სამუშაოები აქვს ჩასატარებელი იმისთვის რომ გამოგონება დაიხვეწოს ამის გამო ნამდვილად არ დაიბლოკება გადავა შემდეგ ეტაპზე და უკვე Asta vom ușura, da, emoția ta slariani pondit, imi se atuisram, concretul, cam o goneba maximalură, da, i-o hoț, asta, ucua, i-o se sărut, cu atât, s-o abistui sa-ți hel, mi se atuisram. Ce-o discuie, când va ucua, pședegevi? Ivnisis bolos, ucua, gegmautrom, cam o vavlinot, cam arjobulebi, rad cum au unda, ASV, cam arjobulebi, smihma, top ateus, cam o vavlent, im cam o goneba, bisromlebi, cemova, concursis parglepsirom, se ucua, maximalură, i-o snobili, ის გამოგონებები, რაც თქვა კონკურსის ფარგლებში იყო შემოსული. Ასე ძალიან გვინდა და გააჩნია როგორ თქვა საშუალებას მოგვცემს პანდემიური პროცესი. Ძალიან გვინდა რომ გამოვავლინოთ და გამოფინოთ და მაქსიმალურად მეტმა ადამიანმა ნახოს თქვა სოციალური ქსელის მიღმა, თუმცა დამოკიდებულია რა თქმა უნდა პანდემიურ სიტუაციაზე. Ამიტომ გვაქვს ძალიან ისეთი კარგი გეგმები რომ სახალხო გამოგონებები გამოვა. Მედიის ყურადღებას აუცილებლად მიიქცევს და ეხლა ნორჩი გამოგონებლები გამახსენდნენ ანუ ბათუმშიც და თბილისშიც საკმაოდ ბევრი ყავს ისინი და ვფიქრობ რომ მათ აუცილებლად დაინტერესებთ მეც დიდი ინტერესით და სულ თქვა ძალოდები ანუ რა არის ახალი, რამაც შეიძლება აი ამ ჩამონათვალთან დაიდოს ბინა სამუდამოდ. Არ არის გამორიცხული, რომ მათ 38-ე. არ არის გამორიცხული, რომ აღმოვაჩინოთ ასეთი ახალი რამ. კი, ნამდვილად ძალიან დიდი მადლობა ამ ინიციატივისთვის. Მადლობა ძალში ხლაძეს უნდა დაუძახოთ ჩვენ თქვენ დარჩით ჩვენთან ერთად. ძალში ხლაძე, ჩვენი კოლეგა. Მადლობა ძალ რომ მოხვედი. ბატონ ზალ როგორ ხართ? Კარგად.